მოუწევს თუ არა ქართულ ოცნებას დეოლიგარქიზაციის კანონპროექტის ვენეციის კომისიისთვის გაგზავნა. ამ კითხვაზე საპასუხოდ როგორ ჩანს პარტიაში მესიჯს ბოქს ამუშავებენ, მანამდე კონსპირაციულ თეორიას ავითარებენ ისე როგორც ეგრეთ წოდებული გამიჯნულები. საქმე იმაშია, რომ აქამდე მართლ პარტიაში თამამად ამბობდნენ, რომ არაპირებდნენ ვენეციის კომისიისთვის მიმართვას, რადგან ამას უკრაინა აკეთებდა. ეს არგუმენტი კი დღეს ოცნებას კელი დეგნან, მაგრამ მოაცალა თქვა, რომ ვენეციის კომისიიდან უკრაინული მოდელი გაწეულია. ახლა საინტერესოა ივანიშვილის ოცნება გაუწევს ანგარიშს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს, თუ მათ წინააღმდეგ წავა და რეკომენდაციას არ შეასრულებს. რას პასუხობენ ოცნებაში დეგნანს და რა შეთქმულების თეორიას ავითარებენ დეპუტატები? ქეთი ხიდიშელისგან გავიგებთ, ქეთი კისმეთ. კელი დეგნანის განცხადებიდან 5 საათი გავიდა, თუმცა ქართული ოცნება ვითარებაში ჯერ ისევ ვერ გაერკვა. მართველი პარტიის წარმომადგენლებს არ აქვთ ინფორმაცია, რატომ გაიწვია ვენეციის კომისიიდან უკრაინამ აღნიშნული კანონპროექტი. გვეუბნებია, რომ მეც კონსულტაციების შემდეგ იტყვიან, არადა თუ უკრაინამ ვენეციის კომისიიდან ნამდვილად გაიწვია დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი. ეს ნიშნავს იმას, რომ მართლ პარტიას არგუმენტი ხელიდან გამოეცლება, ის ვეღარ დაეყრდნობა უკრაინული ვერსიის შესახებ დასკვნას და მოუწევს იმოქმედოს დამოუკიდებლად გააგზავნოს მისივე დაწერილი პროექტი საერთაშორისო ექსპერტებთან შეფასებისთვის. თუმცა ამ მოცემულობის მიუხედავად მართლ პარტიაში ისე ვერ ამბობენ გააგზავნიან თუ არა ვენეციის კომისიაში მათივე დაწერილ კანონპროექტს. სანამ ოცნება ვითარებაში გარკვევა ცდილობს, პარტიიდან ფორმალურად წასულები გამოჩნდნენ ველზე და საზოგადოებას ახალი შეთქმულების თეორიაც წარუდგინეს. ეს კანონპროექტი, უკრაინულ კანონპროექტს გულისხმობ, ევროკავშირის ძალიან მაღალი ტრიბუნიდან თავის დროზე იქნა საკმაოდ მაღალი თამასით შეფასებული. ჩვენ გვახსოვს, როდესაც თამამი გადაწყვეტილება და თამამი ნაბიჯები უწოდეს ამ კანონპროექტს. რაც შეეხება ინფორმაციას, რომ უკრაინულმა მხარემ გამოიწვია ეს კანონპროექტი და აღარ ელოდება ვენეციის კომისიიდან დასკვნას, ეს არის სიახლე, რადგანაც ის შეერთებული შტატების ელჩისგან შევიტყვეთ. ჩვენ რეალურად გავარკვევით სიტუაციაში, ნახავთ მოცემულობას და რა თქმა უნდა ისე მივიღებთ შემდეგ უკვე გადაწყვეტებას. ეს მოისმინეთ კელი დეგნანის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ გამოიწვია უკრაინამ თავისი კანონი ვენეციის კომისიიდან, თუმცა ჯერ კიდევ მიმდინარე წლის გაზაფხულზე, მარტში, აპრილში კომისია ამბობდა, რომ მას დასკვნა პრაქტიკულად მზად აქვს და ჯერ ერთი გაუგებარი ამდენი ხანი, რატო დასჭირდა ამ დასკვნის გაგზავნას უკრაინაში. და მეორეც ვცადეთ გადაგვემოწმებინა ქალბატონი კელი დეგნანის ინფორმაცია. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია ვერ მოვიძიეთ ვერსად, ვერც უკრაინელებისგან, ვერც ვენეციის კომისიიდან. ვენეციის კომისიის საიტზე ისევ დევს ეს თითქოს იქ არის და არავის არ გამოუწვევია. ეხლა არ ვიცი თუ ქალბატონი კელი დეგნანის ეს განცხადება არის ერთგვარი მითითება, რომ სასწრაფოდ გამოიწვიონ და ვენეციის კომისია კელი დეგნანს ემორჩილება, ამისი არ ვიცი. რა მიზეზით გაიწვია დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი უკრაინა ვენეციის კომისიიდან? დეტალების გარკვევა ზელენსკის მთავრობასთან ვცდილობთ, თუმცა ფაქტი ერთია, რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიეღო უკრაინა, საქართველომ დაბალება საერთაშორისო პარტნიორებისგან არაერთხელ მიიღო, მათ ევროკავშირის წარმომადგენლობა და ამერიკის ელჩი ინდივიდუალური მოქმედებისკენ მოუწოდებს და სთხოვს კანონპროექტი ვენეციის კომისიაში გადააგზავნოს. კანონპროექტი, რომელიც ფაქტიურად ეხება ყველას გარდა ბიძინა ივანიშვილისა. კეთი მადლობა, კეთი ხიდიშელს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ცნობისთვის, ევროკავშირის წარმომადგენლობის შემდეგ დღეს ვენეციის კომისიისთვის მიმართვა ქართული ოცნების ხელისუფლებას ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც ურჩია. კელი დეგნანის თქმით, იმის გათვალისწინებით, რომ კანონი ახალი და კომპლექსურია, მნიშვნელოვანია, რომ ვენეციის კომისიის ექსპერტებმა მას მიღებამდე გადახედონ. დიპლომატი ამბობს, რომ არსებობდა გარკვეული დაბნეულობა, რადგან იგივე კანონი, რომელიც უკრაინამ შეიმუშავა, იყო ვენეციის კომისიაში, რაც შემდგომ გამოიწვიეს. შესაბამისად, ვენეციის კომისიაში ამჟამად არ არის მოთხოვნა არც ერთი კანონის განხილვასთან დაკავშირებით, არც საქართველოდან და არც უკრაინიდან. როდესაც ეს მოდის ევროკომისიის დელეგაციის მხრიდან, რომელიც მუშაობს საქართველოსთან ამ რეკომენდაციების დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით, ეს რჩევები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით იყო რაღაც გაურკვევლობა, რადგან დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონის ვერსია, რომელიც შემუშავდა უკრაინაში, უკან გაიტანეს ვენეციის კომისიიდან. ამჟამად უკრაინაში იქნება თუ საქართველოში არანაირი მოთხოვნა არ არის ვენეციის კომისიის მიმართ, რომ გადახედოს დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონებს. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი და ფასეული, რომ ვენეციის კომისიის ექსპერტებმა მიღებამდე გადახედონ კანონპროექტებს. ეს არის ძალიან რთული და მნიშვნელოვანი ახალი სფერო კანონისთვის. და ევროპელი სამართლის სპეციალისტების მოსაზრება იქნება ძალიან სასარგებლო ნაბიჯი საქართველოს პარლამენტისთვის.